გამარჯობა, ეს არის თამაშის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 3. როგორც ხედავთ, ავაწყე კითხვის და პასუხების ღილაკები. შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს, მაგრამ არა აუცილებელი, რადგან რამოდენიმე ნაბიჯის დამატება მოგვიწევს. აგიხსნით ჩვეულებრივ გზასაც იუნიტი სტანდარტული ღილაკებით, როგორ გავაკეთოთ იგივე. თუ დაინტერესდებით, განმარტებაში იქნება ლინკი, რომ გადმოწეროთ PST ფაილი. PST ფაილი არის ფოტოშოპის ფაილი. Unity-ის მხარდაჭერა აქვს ამ ფაილებზე, შეგიძლიათ პირდაპირ PST ფაილი Unity-ში ჩავაგდოთ და გამოიყენოთ ღილაკები, რაც გვაქვს. Მაგალითად, ეხა გაწითლებულია თითოეული ღილაკი, ამებს გავუთიშავ. თუ თქვენ ცდილობთ ამ ყველაფრის გაკეთებას დაიმახსოვროთ, რომ დაასათაუროთ, თუ ერთი და იგივე სახელები გაქვთ, სხვადასხვა სახელები უნდა დააწეროთ. მაგალითად, კითხვა A-ს დაუწერეთ თითოეულ ლეიერზე A და ასე შემდეგ. გავუთიშავ wrong პასუხს, არასწორ პასუხს და სწორ პასუხს და დავუტოვებ სტანდარტულს, იგივეს გავაკეთებ ყველაზე. Და ჩვენ შეგვიძლია ამის მერე პროგრამულად შევცვალოთ ეს ყველაფერი, რომ კითხვაზე სწორ პასუხს თუ გავცემთ, გამწვანდეს, ხოლო თუ არასწორს გავცემთ, გაწითლდეს. კითხვის დაფიქსირების დროს სტაფილოსფერი ხდება ეს შეკითხვა, მაგრამ ვინაიდან ეს ძალიან გაართულებს პირველი ლამბირჯებისთვის კოდირების მხარეს, თუ ეს ვიდეო გაგვიწერეთ, ვისი წარიმართა როეკ დაგვჭირდა, შეგვიძლია პროგრამულად შევცვალოთ ფერი თითოეულ ღილაკს და არც კი დაგვჭირდეს სწორი და არასწორი პასუხის ფონის ფერები. Და ეს ყველაფერი გავაკეთოთ Unity-შივე, რასაც ასევე აგიხსნით. Მაგრამ კარგი, ამასაც თუ ვისწავლეთ, როგორ კეთდება კოდით ღილაკების შეცვლა, იერარქიაში game object-ების გათიშვა და ჩართვა, რადგან ძალიან გამოსატეგარია. ამას შევინახავთ ჩვეულებრივ, როგორც PST. ეხა შევქმნი პაპკას, რომელსაც დავარქვა sprite-ებს. Და შევალან პაპკაში. Desktop-ზე გავაკეთე quiz პაპკა, სადაც მაქვს ვისინ და იყოს მილიონერის ლოგო და ასევე UI sprites, რაც დასაწყისში განახეთ. შეგვიძლია ორივე მოვნიშნოთ, წავიღო და ჩავაგდო sprite-ში, პაპკაში, რაც შევქმნით. თუ PST ფაილი არ გადმოიტანა, რაღაც პრობლემა იყო, შეგიძლიათ შეხვიდეთ Windows Package Manager, აქ მოიძიოთ 2D PST importer და დარწმუნდეთ, რომ დაინსტალირებულია. როდესაც ამას დაინსტალირებთ, პირდაპირ ჩააგდეთ PST ფაილებს და ჩვეულებრივ გახსნის პროგრამა. ამის შემდეგ ეს რო გამოშალოთ, არაფერი არ იქნება. ანუ როგორც ერთი სურათი ისე ჩააგდებს, ამიტომ მონიშნეთ PST ფაილი, ჩვენი ფოტოშოპის ფაილი და აი ამ ჩამოსაშთელ მენიუში Unity Editor. აირჩიეთ Unity Editor PST, PST importer. და შეცვლის ამ ერთ სურათს მრავალ სურათად. ამის გარდა უმჯობესია მონიშნოთ use layer group და ეს დაალაგებს ამ game object-ს, ამ ჩვენ PST ფაილს, როგორც Photoshop-ში ქონდა დაალაგებული. რაც უკეთესია ასახმელად. და apply. მაგალითისთვის ეს რა ხავ ჩავაგდო. აი აქ. რაც არის კამერა, რასაც ხედავს. როგორც ხედავთ, უბრალოდ ისეა დაალაგებული, როგორც გვინდოდა. შეგვიძლია ზომა შევცვალოთ, ავირჩიოთ UI sprites და scale-ში შეგვიძლია ჩავწეროთ 0.5 დასაწყისად ორივეში X-ი და Y კოორდინატებში. W-ით შეგვიძლია გავამოძრაოთ. მაგრამ ვინაიდან ეს სცენა არის menu, დასაწყისი menu, ეს არ დაგვჭირდება ეს კითხვა-პასუხის ფანჯარა. ამიტომ შეგვიძლია ისე უწავშალოთ. უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის განახეთ. ასე გვაქვს ლოგო. ლოგო უკვე დაგვჭირდება ამ შემთხვევაში. კანვასი, როგორც გახსოვთ, არის ესე ვთქვათ overlay, ზემოდან გადაფარებული user interface-ი, რაც მომხმარებელს ინფორმაციას აძლევს, ან აძლევს საშუალებას, რომ ინტერაქცია განახორციელოს, ანუ ღილაკს დააჭიროს ხელი ან ასე შემდეგ. ლოგო შეგვიძლია ამის მეშვეობით ჩავსვათ, ავირჩიოთ მარჯვენა ღილაკი UI და image. როგორც ხედავთ, გამოჩნდა სურათი, მაგრამ სცენაში ამას ვერ ხედავთ, იმიტომ რომ UI ფანჯარა არის გაცილებით დიდი. გამოვიდეთ უკან. წინა ვიდეო გაკვეთილში დამოვიწყდა ამეხსნა, რომ გორგოლაჩს ზემო თუ დაატრიალებთ წინ მივა, უკან თუ დაატრიალებთ უკან წამოვა, ხოლო გორგოლაჩს ვე თუ დააჭერთ ხელს და წამოიღებთ, შეიძლება სცენაში მოძრაოთ. ეს სამი ყველაზე მნიშვნელოვანია. და როგორც ხედავთ, სურათი აქ არის დაფიქსირებული. შეგვიძლია გადავიტანოთ სადაც გვინდა. როგორც ხედავთ, ინსპექტორი გაიხსნა აქ და გვაქვს, რადგან სურათი ჩავსვით,
image ფუნქციაც. Source image-ი არ გვაქვს არაფერი, ამიტომ ავიღოთ ეს სურათი, logo და ჩავაგდოთ source image-ში. Და ახლა როგორც ხედავთ, დაემატა ჩვენი logo UI-ზე. Zoom-ა შეგვიძლია შევცვალოთ როგორც აქედან, ასევე T-ის გამოყენებით. T-ს რომ დააჯერთ, წავლეთ კუთხეში და როდესაც დააკლიკებთ და გამოწევთ, შეგიძლიათ აირჩიოთ Alt. Alt ცენტრში, ცენტრიდან გაზდის ზომაში და თუ ასევე დააჯერთ შრიფტს, ასპექტ რაციოსაც არ შეუცვლის. შრიფტს თუ არ დავაჭერეს, შეიძლება გაფრთხილდეს და კვადრატი აღარ იყოს, მაგრამ შრიფტს თუ დავაჭერ და თან Alt-ს, შემიძლია რომ ფარდობითობაც შევინარჩუნო სურათის და თან ცენტრით გავზარდა. შეგვიძლია ცოტა დავაპატარაოთ. Тут ქვენი სურათის რეზოლუცია კვადრატი არ არის, მაგალითად სხვა სურათი ჩავაგდოთ. რადგან UI-ის სურათი კვადრატი იყო, ავტომატურად კვადრატი გახადა. Და ესე არ შეგვიძლია დავარეგულოთ, ანუ ზუსტად არ ვიცით როგორ უნდა გავწელოთ. და ვარაუდით შეგვიძლია დავარეგულიროთ. და თუ გვინდა რომ ფარდობითობა ზუსტი იყოს, რა სურათი ჩავაგდეთ იმასთან, უბრალოდ აირჩიეთ set native size. და დააყენებ ზუსტად იგივე ფარდობითობას, რაც სურათს აქვს და შეგვიძლია ეხა Alt-ით და Shift-ით დავაპატარავთ ისე, რომ ფარდობითობა არ შეიცვალოს სურათის. მარჯვენა მხარეს ხედავთ, როგორც გამოიყურება ეს თამაში. როდესაც ავირჩევთ image-ს canvas-ის ქვეშ, პირველ ფანჯარაში ვხედავთ React Transform. და ეს კვადრატი, რასაც ხედავთ, არის anchor-ი, იგივე ღუზა. აქედან შეგვიძლია ავირჩიოთ ეს სურათი, რომელ მხარეს მიმაგრდეს, რომ რეზოლუციის შეცვლის დროს სწორად დარეგულირდეს სურათის პოზიცია. რადგან ზემოთან მარცხენა კუთხეშია, ავირჩიოთ აი ეს. და იქ დაიხატება X-ი. და როდესაც ახლა სურათს დავაპატარავთ, აი როგორც ხედავთ, ღილაკი კი გადის გარეთ, მაგრამ სურათი ზემოთან მარცხენა კუთხეში რჩება. ღილაკზეც ამიტომ იგივე გავაკეთოთ. ისევ სტანდარტულად გავზდი. ავირჩიო Start. და anchor-ში ავირჩიოთ W-თან მარჯვენა კუთხეს. როგორც ხედავთ, ერთი მეორეზე რომ გადადის, სურათი უფრო წინ არის ვიდრე ღილაკი, რაც არ გვინდა, ამიტომ start-ი ავირჩიოთ და ჩამოვიტანოთ image-ის დაბლა. რაც უფრო დაბლა არის, მით უფრო ზემოდან გადმოდის ეს game object-ი და იქ გაითვალისწინეთ. რა თქმა უნდა, ეს პატარა ზომის ეკრანზე ალბათ არ ითამაშებენ თამაშს, მაგრამ მაინც უმჯობესია რომ ბაგებისგან თავისუფალი იყოს, როგორც შეგვიძლია. ფონის ფერი შეგვიძლია ისე შევცვალოთ, რომ დავამსგავსოთ ცოტა. ვის უნდა იყოს მილიონერის ეკრანს? შევიდეთ ისე main კამერაში, რომ წინა გაკვეთილში როგორც ახსენეთ. ავირჩიოთ ფერი, აი ამ ღილაკით დავაკლიკოთ და ფერზე მივიდეთ, რომელიც გვინდა. დავირჩიოთ ეგ ფერი და გადავამ აქ ფერზე. მაგალითად, როგორც ხედავთ, აქვს ვარსკვლავი. ვარსკვლავი იმ შემთხვევაში აწერია ხოლმე თუ შენახული არ გვაქვს სცენა, ამიტომ დავაჭიროთ Ctrl S და გაქრება ეს ვარსკვლავი, რადგან სცენა შენახულია. პირველი სახის მენიუ, ესე თქვა, შექმნილი გვაქვს. ავირჩიოთ Start ღილაკი, დავაჭიროთ Ctrl D, რაც duplicates გავუკეთებს სამ ღილაკს. და ორი ცალი გვაქვს ახლა. დავაჭიროთ F4-ს, რომ სახელი შევცვალოთ, ამას დავაწერთ Quit, გათიშვა და ჩამოვწიოთ დაბლა. ფერი შევცვალოთ, ცოტა წითელი, მუქი წითელი შეიძლება იყოს. შემდეგ ჩამოვშალოთ ეს, ავირჩიოთ ტექსტი. დავაწერთ Quit. და ფერი ავირჩიოთ თეთრი, რადგან წითელ ფონზე შავი მუქი არ ჩანს. გვაქვს Start და Quit ღილაკი, Quit-ს დავაპატარავთ, რადგან სურვილი არ გვაქვს რომ გათიშონ. ავირჩიოთ ისე Quit ღილაკი და T-ს დავაჭიროთ და შემოწიოთ ეს ცოტა აქეთ. სულ ეს არის. ეხლა გვაქვს ორი ღილაკი, რომელსაც ფუნქციონირება არ გააჩნია და უნდა შევქნათ კოდი, რომელიც ამ ფუნქციონირებას მიანიჭებს ჩვენ ღილაკებს. როდესაც Start-ს დააჭერენ, გადავა შემდეგ სცენაზე, ხოლო როდესაც Quit-ს დააჭერენ, გათიშავს მთლიანად თამაშს. შევიდეთ სკრიპტებში, მარჯვენა ღილაკი, Create, C# script და დავაწეროთ scene-loader. scene-loader-მა რო იმუშაოს, ჯობია შევქნათ ცალკე game object-ი იერარქიაში, რაზეც მივამაგრებთ უკვე ამ სკრიპტს. მარჯვენა ღილაკი და create empty-ს მაგერ შეგვიძლია ავირჩიოთ Ctrl Shift N, რომელიც ავტომატურად შექმნის game object-ს და დავაწეროთ scene loader. ავიღოთ ეს სკრიპტი და ჩავაგდოთ ამ game object-ზე. შემდეგ შეგვიძლია უბრალოდ ორჯერ დავაკლიკოთ ამ სკრიპტსთან, აი ამ სახელს, სადაც ჩაგდებულია, რომელიც ორივე შემთხვევაში გახსნის Visual Studio-ში ამ სკრიპტს.
ჩვენ ამ ორ მეთოდს არ გამოვიყენებთ ამ სკრიპტში. საკუთარ მეთოდებს შევქნით და ახლა განახლავთ ეგ როგორ გააკეთეთ. ჩამოვიდეთ აპდეიტის ქვემოთ. ეს ორი ყოველი შემთხვევისთვის დავტოვოთ, თუ დაგჭირდა. ნაკლებად სავარაუდო. მეთოდი რო შევქნათ, პირველში ვიწყებთ სიტყვა void-დან. მე რაიგიხსნით, როგორ შეგვიძლია private და public მეთოდები შევქნათ, მაგრამ დავიწყოთ void ჩვეულებრივ. Void სახელი დავარქვათ. Quit. გათიშვა. შემდეგ ჩხილები ჩამოვიდეთ და ბრეკეტებიც გავხსნით. Და მეთოდი მზად არის. ეხა შეგვიძლია ამ მეთოდში დავწეროთ კოდი, რომელიც გათიშავს თამაშს თუ ამ კოდს გამოიძახებენ. და ეს ძალიან მარტივია. უბრალოდ თან დავწეროთ application და quit. და კოდში როგორ იწერება? დიდი ასოთ ვიწყებთ application. Application წერტილი და quit დიდი ასოთ ისეც. შემდეგ ფრჩხილები, რადგან მეთოდს ვიძახებთ, გათიშვის და აუცილებლად არ დაგავიწყეთ გათიშვა წერტილ ძივით. და შევინახოთ. ჩვენ შევქმნით მეთოდი, რომლის გამოძახების შემდეგ ჩვენი თამაში ან აპლიკაცია გაითიშება. შეგვიძლია ჩავკეცოთ ახლა. კომპილს გააკეთებს პროგრამა. და როგორ მივანიჭოთ ჩვენ quit ღილაკს ფუნქციონირება? პირველ რიგში აირჩიეთ quit ღილაკი, ჩამოყვალთ დაბლა და როგორც ხედავთ on click მეთოდი გვაქვს აქ, რაც ნიშნავს რა უნდა მოხდეს, როდესაც ამ ღილაკზე დააჭერენ ხელს. აქ უნდა ავიშოთ პლუსი, რომ ფუნქციონირება მივანიჭოთ და game object-ში უნდა ჩავაგდოთ ის game object-ი, რომელზეც გვაქვს ჩვენი სკრიპტი, რომელ სკრიპტშიც არის აპლიკაციის გათიშვის მეთოდი, რომელიც შევქმნით. თუ მიხვდებით რომელია, ეს არის scene loader-ი. ავირჩიოთ და ჩავაგდოთ აქ. და შემდეგ ფუნქციას თუ ჩამოშვით და ბოლოს ჩამოვალთ scene loader game object-ზე, აქ უნდა იყოს quit, მაგრამ არ არის. ამიტომ ვცადოთ public-ად გადაკეთება მეთოდის, თუ რამე შეიცვლება. შევინახოთ ახლიდან. ეხლა გვაქვს საჯარო მეთოდი, რომელიც არის quit, რომელიც თიშავს აპლიკაციას. გადავიდეთ ისე პროგრამაში. და ეხლა უკვე გვაქვს quit, რადგან საჯარო გავხადეთ ჩვენი მეთოდი. აქამდე იყო ჩვეულებრივ, როდესაც void წერთ და მეთოდს ვქნით, ავტომატურად აღიქვავს ჩვენი კოდი, რომ წინ უწერია private. Private-ს არ დაუწერთ და პირდაპირ void-ით დავიწყებთ, კოდი ავტომატურად აფიქსირებს, რომ ამას გულისხმობთ. ამიტომ ხელით უნდა მიუთითოთ, რომ ჩვენ საჯარო გვინდა, რომ იყოს ეს მეთოდი, რომ პროგრამამ შეძლოს და ღილაკებმა ამ კოდთან წვდომა. ამიტომ უწერთ public. და როგორც ნახეთ, აქ რო ჩამოშალთ ახლა მენიუ, გვაქვს quit. რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ჩავხდავთ ამ თამაშს და ამ ღილაკს დავაჭერთ, unity არ გაითიშება და არც თამაში გაითიშება, რადგან აშენებული პროგრამა არ გვაქვს. უბრალოდ თუ სწორად გააკეთეთ ყველაფერი, უნდა იცოდეთ, რომ იმუშავებს ეს ღილაკი. თუ მაინც გინდათ რომ იყოს დარწმუნებულები რომ ეს ღილაკი მუშაობს, ამოვშალოთ და application quit-თან, როდესაც ამ აპლიკაციას გამოვიძახებთ, ასევე გამოიტანოს ტექსტი ჩვენ კონსოლში, რომ აპლიკაცია გაითიშა. და თუ გახსოვთ ეს როგორ გავაკეთეთ ტექსტის გამოტანა კონსოლში. დავწეროთ debug წერტილი log და ფრჩხილებში წერთ რა ტექსტიც გვინდა იმას და აქ აუცილებლად ჩავწეროთ აპლიკაცია გაითიშა მაგალითად. App closed. აპლიკაცია დაიხურა. და როდესაც quit ღილაკს დავაჭერთ, წესით ეს ტექსტი უნდა გამოიტანოს. თუ დავინახეთ ეს ტექსტი, ესე იგი მუშაობს ღილაკი. ამოუკეთოთ. დავწეროთ თამაში. Start-ს ვაჭერთ, არაფერი არ ხდება. Test code-ი გამოიტანა, რადგან test code-ი გვაქმითებული main script-ზე, წინა ვიდეო გაკვეთილში რაც ახსენით. მაგრამ რადგან update-ში გვჯობია ჯერ ეგ წავუშალოთ. Main-ში გადავიდეთ და წავშალოთ test code. შევინახოთ. და ახლა ჩავხდოთ თამაში. ისე ჩავხდეთ. ეხლა როდესაც start-ს ვაჭერთ, არაფერი არ ხდება და თუ quit-ს დავაჭერთ, დაგვიწერა რომ აპლიკაცია დაიხურა, რაც დავწერეთ. ანუ ღილაკი მუშაობს ჩვეულებრივ. Start-ის ღილაკმა რო იმუშაოს, ამისთვის გვჭირდება სხვა სცენა. როდესაც start-ს დავაჭერთ, იმ სცენაზე გადავა, რომელ სცენაში უკვე გვექნება კითხვა-პასუხი და თამაში შექმნილი. ამიტომ გადავიდეთ სცენებში, intro-ში და დააჭერთ ღილაკს
მაგრამ პირველ რიგში დარწმუნდით, რომ ვარსკვლავი არ ახატია ინტროს და შენახულია ყველაფერი. ინტრო მოდიშნეთ და ისეთ Ctrl D, რაც duplicates გავუკეთებს ინტროს და აქ უბრალოდ ავირჩიოთ game play. სადაც თამაში იქნება წარმართული. ორჯერ დააკლიკეთ game plays. და აქ უკვე შეგვიძლია შევცვალოთ ყველაფერი ისე, რომ თამაშის სახე მივცეთ. მაგალითად, აქ უკვე შეგვიძლია ჩავაგდოთ ჩვენი სპრაიტები, კითხვა-პასუხის და ასე შემდეგ. დღეისთვის ძალიან რო არ გადაიტვირთ და სულ ეს არის, მოდი ვიდეო გაკვეთილში ჩვენ gameplay სცენას განვალაგებთ ყველანაირად, როგორც საჭიროა. სტარტ ღილაკზე დაჭერის შემდეგ ჩაიტვირთება ჩვენი შემდეგი სცენა, რომელიც არის gameplay. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმაროთ ან მოგეწონათ. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამორჩეთ შემდეგი ვიდეო გაკვეთილები და მომავალ შეხვედრამდე.